კონსერვატიულმა პარტიამ დღეს ქუთაისში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. მანდატის მოსაპოვებლად ქუთაისში თეა ერგემლიძე იბრძოლებს. კანდიდატის განცხადებით ის მომავალი თაობის წარმატებული მომავლის შექმნა შეეცდება. კონსერვატიული პარტია კანდიდატებს სამტრედია ვანსა და ხონში უახლოეს მომავალში წარადგენს. მაშინ, როდესაც მარიხუანა სუნი დგას მთელ საქართველოში, კონსერვატორები თავაზობთ საქართველოს მოსახლეობას სპორტი ნარკოტიკის ნაცვლად, რომ უშველოთ ჩვენ შვილებს. მაშინ, როდესაც თავს ესხმიან ჩვენს ეკლესიას პერმანენტულად, ეს ჩვენთვის ნიშნავს, რომ ჩვენ გვესხმიან თავს, იმიტომ რომ ჩვენი კულტურაც, ყოფაც, ცხოვრებაც, ტრადიციაც, ეს არის ქრისტიანული წესიდან გამომდინარე. ამიტომ ჩვენ თეა ერგემლიძე წარვადგინეთ ქუთაისში, რომელიც არის კონსერვატორი ქალბატონი და რომელსაც შეუძლია ეს კონსერვატიული ქალაქი ამ მიმართულებით დააინტერესოს, რომ ჩვენ შვილებს უშველოთ, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე ვიფიქროთ და ჩვენი ეკლესიის დაცვაზე. ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობაა ის, რომ ვარ ქუთაისში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. ჩემი დაკავშირება ჩემმა ტრადიციულობამ, ჩემმა ქართულმა სულმა და გულმა განაპირობა ამ პარტიასთან და დღესაც ჩემი არსით, ჩემი სულით და გულით ვეცდები, რომ საქართველო შემოbrundes ტრადიციებისაკენ, დავიცავთ ეკლესიას, დავიცავთ ოჯახს, როგორც უწმიდეს ღირებულებას ქართველისათვის და ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ მომავალ თაობებს შეუქმნათ ნათელი მომავალი. მიგედი მაქვს, რომ ეს პარტია იზრუნებს ხალხზე, ოჯახის ტრადიციების დამცველი იქნება, ქორწინების და სქენციებთან ქორწინების, როგორც ვიცი, უარყოფელი იქნება. მომწონს ეს პარტიის წინადადება და მთავრის ვიღარ დაჭერ.